მოგესალმებით ვიდეო მეგობრებო, ყველას მივარ ჯე 25-დი ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი მიკროფონის განხილვას ჩვენმა ფაინ-ფაინმა მეგობრებო კიდე გამოგიგზავნა ახალი მიკროფონი, ახალი გამოსული მიკროფონი. ხო და მოკეთ დღეს აი ამის მეგობრებო ტესტი განხილვა გვექნება, ასე რომ ეს ვიდეო 100 ლაიქს ყველამ დაალიქით, გამოიწერეთ ჩემი არხი, ავიყვანოთ აი ეს ვიდეო 1000 ლაიქსზე, რომ კიდე დაგვასპონსორო მეგობრებო, დაალიქით და უნახოთ ერთ სიტყვით როგორი მიკროფონი აქვს. ახლა კი მოდით და ვიწყოთ მეგობრებო მიკროფონის გახსნა. ესე იგი, let's go ვიდეოზე, ეგრევე გავხსნათ და მერე ვნახოთ ტესტი ყველაფერი, რა თქმა უნდა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი მიკროფონი თქვენც როგორც ხედავთ ფაინ-ფაინი გავხსენით, თქვენც როგორც ხედავთ და გამოგიგზავნეს კიდევ ერთი მაუსპადი, ძალიან დიდი მადლობა აქედან. ხო და მოკლედ მეგობრებო, როგორც ყოველთვის, როგორც წინა მიკროფონებზე, ესე იგი RGB განათება თქვენც როგორც ხედავთ, აი ასე მეგობრებო, თვითონ ფერებსაც ცვლის, მაიცა აი ასე თქვენც როგორც ხედავთ ფერებს ცვლის, როგორც წინებზე, აი აქაც იგივენაირად და აქაც იგივენაირად და ასეთი ფილტრი მოყვება კიდე მეგობრებო, ესეც ძალიან კარგია დამწყები იუთუბერებისთვის. ხო და კიდევ შევცვალოთ ფერები, როგორც ხედავთ, ერთი, მაიცა აი აქედან შევცვალოთ ახლა ფერები, როგორც ხედავთ, თავისი აი ასე ყვითელი, მერე მწვანე, ლურჯი, წითელი, აი ასეთი მე, ანუ ეს ფერები პროსტა დგას რა, აი ასე, აი გრინ სკრინზე ძალიან გამოგადგებათ, აი ეს სიტყვაზე წითელს დააყენებთ და ეგ არის რა. აჰა, აი ეს დააყენებთ, არც შეიძლება, არც არაფერი. აჰა, ეხლა შეიძლება თქვენ როგორც ხედავთ, აი აქედან დამუღამებთ მეგობრებო. აჰა, აი ასე. აჰა, ეხლა წესით და რიგით არ უნდა შეიცვალოს, თქვენ როგორც ხედავთ, გაჩერდა ხოლმე ყვითელზე. და კიდე რა მომეწონა მეგობრებო მე, თქვენ როგორც ხედავთ, აი აქ აქ ფუნქცია, მაიცა ეხლა როგორ განახოთ, აი ასე განახებთ, აი ასე მეგობრებო განახებთ, ერთი სიტყვით ეხლა მიკროფონიდან ისმის ჩემი ხმა. მოკეთ, აი აქ არის ჩატ და გეიმ ვერსია რა, თქვენ როგორც ხედავთ, ეს მაგალითად თუ ითამაშებთ CS:GO-ს ან რამე სხვა თამაშს, ანუ ონლაინ, ანუ მეგობართან ერთად, აი აქ შეგიძლიათ მეგობრებო აი ასე მთლიანად გეიმზე, ანუ აქ შეაერთებთ ყურსაც მეს, თქვენ როგორც ხედავთ, თავისი ადგილი აქვს და სიტყვაზე, აჰა, აი აქ ასე გეიმ და მე ჩატ მეგობრებო, თქვენი მეგობრის ხმა,
და მე რეაქით გეიმ და ვსიო, ძალიან მაგარი ფუნქცია, ძალიან გამოგადგებათ. აქ კიდე მარჯვნივ მარცხნივ მეგობრებო, თქვენც როგორც ხედავთ, აქედან შეგიძლიათ მიკროფონი აი ასე ბოლომდე. აი ხა თქვენც როგორც ხედავთ, ჩემი ხმა არის ბოლომდე აწეული. იგივენაირად აი აქედან ყურსას მენის ისიც შეგიძლიათ აწიოთ, ჩაწიოთ. აი ასე, ეხა ნორმალურზე დავაყენეთ ჩემი ხმა ისევ და ისევ. ეხა რაღაც გვერდულად შეიძლება ისმოდეს ჩემი ხმა, იმიტომ რომ გვერდულად მაქვს. და აქაც როგორც ხედავთ, იგივენაირად მეგობრებო, სლაიმი როგორც ხედავთ მეგობრებო, სმაილიკია, სლაიმი რაღაა და ხო და მოკეთ აი ასე. ეხა კარგად, აი ხა როგორ ვიღებ ვიდეოს მეგობრებო, მე შეხედეთ, ეს გამოვასწოროთ ხა. აჰა, დავამაგრე და თქვენც როგორც ხედავთ მეგობრებო, ხა აი ასე ნორმალურზე, აჰა, ეს ასე, აი ასე ვიღებ ხოლმე მეგობრებო ვიდეოებს და ხმა ძალიან მომეწონა. ნუ ფასთან შედარებით, აი ძალიან უმაგრესი ხმა აქვს მეგობრებო, აი ამ მიკროფონს ძალიან ხარისხიანია. განკუთვაც თქვენც როგორც დაინახეთ, ძალიან მაგარი იყო მეგობრებო, იმენ არაფერი არ მოვას, სანამ იქიდან ამანათი ჩამოვა. მოკეთ ერთ სიტყვით, ძალიან მომეწონა ფასთან შედარებით. უმაგ თითქოს აიფექსია იმენა, აი ესეთი გრძნობა მაქვს მე, ხმამ ყველაფერი ძალიან მაგარია, ერთ სიტყვით მე ძალიან მომეწონა. მადლობა ისევ და ისევ ფაინ ფაის, რაც გამომიგზავნა ეს მიკროფონიც. ხო და მოკეთ აი ასეთი მიკროფონების განხილვები თუ გინდათ, აუცით დაალიქით, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ უფრო მეტი სპონსორი ყავდეს მეგობრებო არხზე. მოკეთ აი აქ არის ვიდეოები, მომეწონა მიკროფონი, ძალიან მაგარია მართლაც მეგობრებო, მადლობა კიდევ ერთხელ პატისთვის და გემშვიდობებით. აბა ხე და აბა ხო, მოკეთ ერთ-ერთი უმაგრესი ბიუჯეტური მიკროფონია, გირჩევთ მეგობრებო ყველას, დამწყებ იუთუბერებს, ნახვამდის, აბა ხე და აბა ხო, კარგად იყავით, ბაი.